გამარჯობა მეგობრებო, მე ზაქარია ვარ, ზაქარას კეთილი მანქანა გეცოდინებათ, თუ არ იცით ახლა გაიგებთ. გუჩის ცუგებისთვის მოღვაწეობ, ჩემი ხელით ვაკეთებ სახლებს, აკვებურებს რეზერვუარებს, ინვალიდი ცუგებისთვის ეტლებს და მიუხედავად იმისა, რომ მე არ წარმოვადგენ რაიმე ორგანიზაციას, არც აგენტი ვარ, არც ჩინაური, არც უცხო და ძირითად გამომუშავებას ჩემი საკუთარი სახსრებით ვახერხებ უკვე ამდენი წელია, გადავწყვიტე, რომ რაღაცა შემოსავლის წყარო გავიჩინო. შემოსავლის წყარო ელემენტარული და მიზერული იმისთვის, რომ ისევ შევძლო ამ საქმის გაკეთება, რასაც ვაკეთებ. ამაში თქვენ წარმოიდგინეთ, დიდი თანადგომები სამწუხაროდ არ მაქვს. ჩემი დღევანდელი ვიდეოს ჩაწერის მიზანი არის ის, რომ თქვენამდე მოვიტანო ეს ინფორმაცია და გთხოვოთ ელემენტარული რამე. ვისაც შეგხვდებათ ეს ვიდეო, ძალიან გთხოვთ, მოიწონეთ, გამოიწერეთ გვერდი. ცუდს ვერაფერს ვერ ნახავთ, დამერწმუნეთ, ძალიან კარგ რაღაცეებს ნახავთ და გულებს გაგითბობთ. მე თქვენი თანადგომა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის მჭირდება, რომ გავზარდო ჩემი მაყურებელი გვერდზე, გამომწერები და ვაქციო ერთგვარ შემოსავლის წყაროდ. ამას გეუბნებით ღიად და გულწრფელად. იმისთვის, რომ ჩემი დახმარება აი ამათ სასიკეთოდ გავზარდო და მქონდეს იმის საშუალება, რომ არ გავჩერდე კიდევ ბევრი ხანი. ამიტომ ვინც ამ ვიდეოს ნახავთ, ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ გვერდი, დააფოლოვეთ და უბრალოდ დატკბით კეთილი სიახლეებით ჩვენი ქვეყნიდან. ბედნიერად ყველას.